Samsahuri, Adamieta, Schaurebaši, Eirtherti, Marfots, Umnišnelovanesi, Rulsas, Rulaps, de fapt, obriva ceizle pe it costrum, da, sakmebul, tavis, schaurebaši, clienți, samușeau, smihedvit, geigmoskome, zogic, mahopilie, samușeau, ganrigit, zogic, mahopilie, deci, unde e it hobe, ai rumul, sadze, unde e it hobe, de samsahuri, cu reși ramdeni, de unde ai mușeau, da, sakmebul, ma de zosti pasuhi, marta legere, arar, se usumța, arse us, expert, abis recomandacie, abia am sakit, tandak, au și rabit, rumul, sa șole, basit, levarum, carierul, insulastan, irtați, Adamien, srul, copilip, iradit, schaurebaši, scondes. Albert, da, gua interesează, pe ura Adamien, meu fi propem sa tema, da, din ce rosti ești un mai imușav, am pola perse, da, si uge, ci upromet informația, si uge, da, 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 da. Online regimul სახლიდან მუშაობა განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ უცხო აღარ ავისთვისა. Თუმცა დღესდღეობით ოფისში მაინც ბევრი ადამიანი დადის. Რიგით ქვეყნებში სამუშაო საათების ათვლა დილის 6 საათზე იწყება. Ზოგან კი დასაქმებულების სამსახურ შედარებით მოგვიანებით 10 ან 11 საათზე იწყებენ. Გარდა ამისა, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში კვირაში არა 5, არამედ 4 დღიანი სამუშაო გრაფიკი მოქმედებს. Islandia ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელმაც 2015-19 წლებში 4 დღიან სამუშაო გრაფიკზე გადასვლის ტესტირება ჩაატარა. კვლევაში მონაწილეობას 2500-ზე მეტი ადამიანი იღებდა, რაც ისლანდიის სამუშაო ძალის 1% შეადგენს. Ამ პერიოდის განმავლობაში თანამშრომლები შემცირებულ სამუშაო საათებში იმავე ანაზღაურებას იღებდნენ. კვლევის შედეგების მიხედვით შეინიშნებოდა თანამშრომელთა პროდუქტიულობის ზრდაც. Დასაქმებულები აღნიშნავდნენ, რომ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდათ სამუშაო პირადი ცხოვრების ბალანსი, შემცირდათ სტრესი და პროფესიული გადაწვის რისკები. Ასევე ესპანეთიც იმ მოწინავე ქვეყნებს შორისაა, რომელმაც სამუშაო გრაფიკი კვირაში 40 საათიდან 32 საათამდე შეამცირა. Ასევე გერმანია ევროპის მასშტაბით ის ქვეყანაა, სადაც მოკლე სამუშაო საათები მოქმედებს. Გერმანელთა უმეტესობა, რომლებიც კვირაში მხოლოდ 4 დღის განმავლობაში მუშაობენ, ამბობენ, რომ მსგავსი განრიგი მათ შრომის უნარიანობაზე უკეთესად აისახება. Დღეს ჩვენ ვეცდებით გავარკვიოთ, რომელია ოპტიმალური დრო სამსახურის დასაწყებად და კვირაში რამდენი დღე უნდა დაისვენოს დასაქმებულმა, იმისათვის, რომ პროდუქტიული იყოს. Მარკეტერი თორნიკე გურულის თქმით, სამსახური რაც შეიძლება ადრე უნდა იწყებოდეს. 7 საათზე თუ დაიწყება სამუშაო დღე, ეს იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 4 საათისთვის უკვე თავისუფალი იქნება ადამიანი და კიდევ ერთ ცხოვრებას ასწრებს საღამომდე. სამაზად თუ ასე გადავეწყობით და დილის 7 საათზე დავიწყებ, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ კიდე ერთი დღე გქონდეს 4-5 საათის შემდეგ საღამომდე, სადაც ჩვენ შევძლებთ ჩვენი პირადი ცხოვრების მოწესრიგებასაც, იმიტომ რომ დღეს ყველა სამსახურში გამოწვევა არის, როგორ დავაბალანსოთ პირადი ცხოვრება და სამსახურებრივი ცხოვრება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ადამიანები უფრო მეტ თავისუფალ დროს ითხოვენ, ადამიანებს უფრო მეტი დრო უნდათ საკუთარი თავისთვის. საინტერესოა, რას ფიქრობენ მოქალაქეები. Სწორედ ამიტომ კითხვებს შემთხვევით გამვლელებს დავუსვამთ. Სამსახურს რომელ საათზე იწყებთ? 10:30-ს. თქვენი სურვილი რომ იყოს რომელ საათზე დაიწყებთ? 7 საათზე. Და რატო? იცით რა, ანუ პირველ რიგში დილა ძალიან პროდუქტიული ხარ. Საქმეს ალბათ იქიდან გამომდინარე კეთება კარგად, რომ იცი შედარებით მალე დაამთავრებ და მთელი საღამო მერე თავისუფალი იქნება. ჩემი წრით 4 დღიანი უნდა იყოს სამუშაო გრაფიკი. მე თვითონ ამჟამად ზუსტად ამ გრაფიკზე ვარ და ბევრად კომფორტული არის, უფრო 5 დღიანი ნამდვილად. ბევრად უფრო ნაყოფიერი ხარ სამსახურში, პირადი ცხოვრებისთვისაც დრო გრჩება. შაბათს 11-ზე, კვირის დღეებში 10-ზე. სკოლა ისედაც ადრე იწყება ბავშვების და სახლიდან ადრე გამოვდივარ მაინც, ასე რომ 9-ზე რო იწყებოდეს, რა ვიცი მე მომხრევარ. საქმე უნდა გაკეთდეს, რაც გასაკეთებელია და ეხლა მე პირადად ისეთ სფეროში ვმუშაობ, რომ არ მგონია 4 დღეში იგივე საქმე მოვასწროთ. აქედან გამომდინარე, მთავარია შედეგი იყოს იგივე. Ну, 10 ესე მაქსიმუმ 11. ისიც ძილის გამო თორე. ისე 9 საათიდან 10 საათამდე მაინც ადამიანი ასწრებს გამოფხიზლებას. ჩვენი სარტყელიდან გამომდინარე, ეს რომ მაინც კარგია რა. ზამთარში ცოტასწრებს რო 6 საათზე 7-ის ნახევარზე გამდება და შედარებით კარგია მაინც რა ეს. სამსახური 9-ზე მეწება, სულელი რო იყოს იმდენად ცოტა 24 საათი და სამუშაო საათები ალბათ 8 საათზე დავიწყებდი, როგორც ევროპის თელრიგ ქვეყნებში. დღესდღეობით სტანდარტულად 5 სამუშაო დღე არის კვირაში. 4 რომ იყოს 5-ის ნაცვლად, ამაზე რა სიტყვით? მაგი ქმედების კოეფიციენტი უნდა იყოს და შეიძლება 2-ის იყოს. თუ შეიძლება რომ
ერთ დღეში 5 დღის საქმე გააკეთოს, მე ამის მომხრე ვარ. საქართველოში სამუშაო დღე ძირითად შემთხვევაში 9 საათის შემდეგ იწყება. შესაბამისად, ბევრ დასაქმებულს პირადი საქმეებისთვის დიდი დრო აღარ რჩება. ასევე ჩვენს ქვეყანაში სტანდარტულად კვირაში 5 სამუშაო დღე მოქმედებს. ხოლო იმისთვის, რომ ადამიანებმა დააბალანსონ პირადი ცხოვრება და სამსახური, ამასთან ერთად იმუშაონ პროდუქტიულად, ერთ-ერთი გამოსავალი 4 სამუშაო დღეზე გადასვლა. ბევრი ორგანიზაცია და არა ქვეყანა გადადის 4-დღიან სამუშაო რეჟიმზე, ან ნახევრად დისტანციურ ჰიბრიდულ სამუშაო რეჟიმზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს აქვს უფრო მეტი შესაძლებლობა საკუთარ გარემოში, სახლში იგივე ნაყოფიერებას მიაღწიონ, რაც სამსახურში. არსებობს ძალიან ბევრი პროფესიები, რომელსაც საერთოდ არ ჭირდება ფიზიკურად სამსახურში ჩდომა და ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რაღაცა კონკრეტული შედეგის მიღწევა. თან მომავალი ისეთნაირად იცვლება, რომ ხელოვნური ინტელექტი ცვლის ბევრ სამუშაო ადგილს და ხშირ შემთხვევაში ჩვენ აღარ გვექნება ისეთი მოთხოვნა, რომ აუცილებლად უნდა ვიყოთ ოფისში, აუცილებლად უნდა ვიყოთ 9-დან 6 საათამდე ერთ სივრცეში. ექსპერტების თქმით, ორგანიზაციებმა თავად უნდა განსაზღვრონ, რა ურჩევნიათ, რომელ საათზე და რამდენი დღის განმავლობაში უნდა იმუშაონ მათმა თანამშრომლებმა. მთავარია, რომ სამუშაოს ნაყოფიერად შესრულების პარალელურად დასაქმებულს პირადი ცხოვრებისთვის საკმარისი დრო ჰქონდეს.